მარჯობა, მე ვიტყოდი რომ ეს არის Tom of the Mask და ძალიან თამაში უკვე დამშდარია ერთი ეს ძალიან თამაში ადვილია ეს ძალიან თამაში ადვილია რომ ნამენტარეული რადგან რაღაცა არ დაიკავგოსა არის ინტერნეტიო და ჩავდოთ ეხლა სულ დავჭერა და ეს ეხლა ერთი სამი სტეკე ეხლა ჩემი ვაფლი არ დაიკარგო ეს დაია თამაში ვაი მე რასკვავ თამაშები ძალიან აჭარაკავს სპრიგენი არა აი ეს სკივრი ტრიალებს ახლა ახლა თამაშობდი აკუნტა ოთხას და მერთმე ჩავარდა ბანკიდან როდის თამაშობ ერთი არ დამხარჯოს ფარი ისეთ ძალიან ახლა რომ ფარი რომ ეს აბჯარულია და ას დაცვარი და დაყუდი ხურდა მაქვს გადავედი ხურდში арти асе ашелепа эс ауто саш эс сашиши ам тамаши шакла если сисмитити оза худи киде егеге тазален мецхрис вар эс ламоси и омах маншаушан а А, мне бы не надо там ничего, он все клево. Чеми пари, где Алис? Эти пари. Меоре, Ари? Мешвиде. Да, Зайлан, Каргулия. Гада, Тойтулия. ჟეგანამ მაგრამ აღებულან იცოდი არ შეგვია რომ გამოიწერეთ ეს ჩემი ვიდეო გამომიწერეთ და ჩვენი და კომენტარით და დალაიქეთ და გამომიწერეთ ბაგაი